მე როგორც მშობელს ზოგჯერ მაქვს ხოლმე, იცით, შფოთია, როდესაც ვიწყებ იმაზე ფიქრს, რომ ოდესმე ჩემი შვილისთვის, ჩემი შვილიშვილებისთვის, იმათი შვილებისთვის შეიძლება რომ აღარ იყოს მათთვის სამყოფი წყალი, მათთვის სამყოფი ჰაერი და აღარ იყოს მათთვის ისეთი ჯანსაღი გარემო, რისი ფუფუნებაც მაგალითად მე მაქვს. მე ვარ ნინო მელიქიშვილი, მასწავლებელი, მოქალაქე, ადამიანი. გამარჯობა! გამარჯობა, ჩემოთქმილა. როგორ ხართ? რა კარგი ბავშვები ხართ, რომ მოიცალეთ. ეხლა მივდივართ, ჩვენი დაბის სტადიონი უნდა დავალაგოთ. შიგადაშიგ არის ესეთი აქციები, რომ ვალაგებთ, წინა წელსაც იყო მაგალითად და ეხლა წელს ჩვენ დავალაგებთ, რადგანაც აგერ ბავშვები და მშობლები ძალიან ესე კეთილშობილად მოწადინებულები არიან, რომ მოუვარონ საკუთარ გარემოს. დღე პირველი ვიწყებთ ჩვენი სტადიონის დასუფთავებას. წავედით! ეს არის სტადიონი, სადაც ბავშვებს უტარდებათ, აგერ იქით რაგბის სტადიონი არის და აქ ფეხბურთის სტადიონი და ეს არის ერთ-ერთი, სადაც ბავშვები კავდებიან ჯანსაღი ცხოვრების წესით, სპორტით და ჯანსაღი ცხოვრების წესი და სუფთა გარემო რაღაცნაირად კორელაციაში არის ერთმანეთთან და მაგიტომაც ავირჩიეთ. მე ხშირად ჩამოვდივარ ხოლმე ჩემს შვილთან ერთად, აქ ხშირად ვასეირნებთ. შიგადაშიგ ძალიან ბინძურდება. იმიტომ რომ სამწუხაროდ ვინც მოიხმარს აქაურობას, პასუხისმგებლიანად არ მოიხმარს და აი ესე გადავწყვიტეთ, რომ დავალაგოთ აქაურობა და ნელ-ნელა აგერ დაიწყებენ გარემოზე, ბუნებაზე ზრუნვას, გარემოზე ზრუნვას. ახალგაზრდებში აი ეს ჯანსაღი გარემოს მოთხოვნა გაიზრდება. პასუხისმგებლიანი მოქალაქეების გარეშე არ ვიცი ქვეყანა როგორ უნდა ავაშენოთ მდგრადად. აქტივობა ნომერი 2. ისევ დაბა კაზრეთში ვართ, ისევ ნინო მელიქიშვილთან, კლიმატის ელჩ ქალთან. დღეს მოусმენთ მრგვალ მაგიდასთან საუბარს კლიმატის ცვლილებებზე ნინო მელიქიშვილისა და ახალგაზრდებს შორის. მოგბრძანდით და აი ესაც ჩვენი პატარა და დიდი კლიმატის ცვლილებასთან მებრძოლი ახალგაზრდები. და მოკლედ მათთან ერთად აგერ ვიმსჯელებთ და ვსჯელობთ უკვე თუ რის გაკეთება შეგვიძლია ჩვენ როგორც თითოეულ ადამიანს იმისათვის რომ ვიცხოვროთ უკეთეს გარემოში და ვაცხოვროთ ჩვენი მომავალი თაობებით უკეთეს გარემოში. ხო აი ამ დაბინძურებაში ხო იმიტომ რომ სწორედაც მაგან დაიწყო ეს ინდუსტრიალიზაცია. და აი ეს ფაქტორები შეგვიძლია ვახსენოთ. დაბინძურდეს ისე ციცო და ადამიანები ამას ყველაფერს არ ვაანალიზებთ რა მოხდა. კეთოთ გლობალური დათბობის საწინააღმდეგოდ. ხო, გარემოს დაცვითი ნახე, ეხლა კი ბიოტექნოლოგია და რაღაცები არის. აი დედამიწის შემსწავლელი მეცნიერებები. მეოთხე წელი არის, რაც ვასწავლი კაზრეთის პირველ საჯარო სკოლაში ინგლისურ და ფრანგულ ენებს. იქამდე თბილისში ვცხოვრობდი და ვმუშაობდი ჟურნალისტად. პანდემიისას საშუალება მომეცა, რომ ოჯახი მომენახულებინა და რომ ჩამოვედი ზაფხულში რაღაცნაირად რამდენიმე მოსწავლე, ესე ვთქვათ, კერძოდ მოვამზადე და იმდენად მომეწონა მასწავლებლობა და გადავწყვიტე, რომ მე შემეცვალო პროფესია, გავიარე ასევე მასწავლებლის კვალიფიკაციის სასამაღლებელი კურსი. Alors, oui, ici, maintenant, on liste nos nourritures. On a chambotoilot rasucham tro. Alors, qu'est-ce que tu as, Marie? C'est quoi ça? Qu'est-ce que c'est? C'est le sandwich. Ai ესე გავხდი უფროსი მასწავლებელი. ჯერ კიდევ ჟურნალისტად მუშაობისას ვაკეთებდი მე სიუჟეტებს, მუშაობდი აი ამ კლიმატის ცვლილებიდან
გამომდინარე პრობლემებზე, ასევე საქართველოს მიერ აღებულ ვალდებულებებზე, საერთაშორისო ვალდებულებებზე და შესრულების მონიტორინგზე და აი ეხლა როდესაც კლიმატის ელჩა დამასახელეს შეხვედრაზე ძალიან დიდი პატივი არის ეს ჩემ კლიმატის ელჩად ვიწოდებოდე და გავამართლო აი ეს არჩევანი ჩემი დაბის წინაშე, ჩემი მოსწავლების წინაშე, ჩემი შვილის წინაშე. ადამიანებმა იციან როგორი საზიანოა რესურსების გაფლანგვა, როგორი საზიანოა დაბინძურება, რა არის როგორი საზიანოა კლიმატის ცვლილება, რა არის აი ეს სითბური გაზები, იციან ადამიანებმა რომ ეს ცუდია. უბრალოდ ადამიანებმა თითქოს არ იციან თვითონ რა ცვლილების მოტანა შეუძლიათ და სწორედ აი ამ ჩემს მოსწავლეებთან ერთად ვფიქრობთ, რომ აი ამ ადამიანების აი ამ მხრივ გაძლიერებაზე ვიმუშაოთ, რომ ერთ ადამიანსაც კი შეუძლია ცვლილების მოტანა. მე პირადად ახლა როგორც მოქალაქეს პირველ რიგში შემიძლია რომ თავად დავზოგო ენერგია, ხო? თავად დავზოგო რესურსები, იქნება ეს წყალი. შემიძლია რომ ჩემს ოჯახს მოვუწოდო აი ამ დაზოგვისკენ და მე როგორც ვთქვათ მასწავლებელი შემიძლია რომ გავაერთიანო რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ასევე სურს, ასევე ედარდება. თუ ვთქვათ მე სტადიონის დალაგება მსურს, ვიღაცა შეიძლება სათხეების დალაგება სურდეს და შემიძლია მე რომ ეს ჩვენ გავერთიანეთ და ძალები გავაერთიანოთ, სადაც უკვე მე მარტო აღარ ვიქნები. უსაფრთხო გარემოში ცხოვრება ჩემთვის არის ფუფუნება, რომელიც შეიძლება არ ჰქონდეს ჩემს შვილს. ის რომ მე შემიძლია ახლა აქედან წყალი მოვსვა, ჩემთვის არის ფუფუნება და მე მინდა რომ ჩემს შვილს ასევე ჰქონდეს ეს რესურსი. თუ სწორად მოვიხმართ აი ამ რესურსებს, მოვახერხებთ ერთმანეთისთვის გაყოფას, მომავალი თაობებისთვის გაყოფას და კი მე ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორად მიმაჩნია ეს.